თვითდამცირება. ო, უფალო! ჩემი ყოველი შეგრძნების უნარი, ჩემი სხეულის ყოველი ნაწილი. ჩემი ყოველი შეძლება და გრძნობა მახეა ჩემთვის. როგორც კი თვალს ვახელნ, ისვე შური მეუფლება ჩემს ზემდგომთა მიმართ. ხოლო ზიზღი ქვემდგომთა მიმართ. მწყურია ძლევამოსილ ადამიანთა პატივი და სიმდიდრე. და ამაყი და უწყალო ვარ ძონძებში მოსილთა მიმართ. მშვენიერებას თუ ვუმზერთ, ცდუნების ანკესი ხდება ჩემთვის. ანდა თუ სიმახინჯეს ვხედავს ზიზღსა და სიძულვილს აღძრავს ჩემში. რაოდენ სწრაფად იპარება ჩემს გულში ცილის წამებანი. ამაო ოხუნჯობანი და ფუჭი სიტყვანი. მოხდენილი ვარ? რა მიზეზია სიამაყისთვის? უშნო ვარ? რა საბაბია დრტვინვისათვის? ნიჭიერი ვარ? მწყურია ქება? უსწავლელი ვარ? რაოდენ მძაქს ის, რაც არ გამაჩნია? ძალაუფლებას ვფლობ? რაოდენ მიდრეკილი ვარ იმისკენ, რომ ნდობას ბოროტად ვიყენებდე. ჩემს ნებას ვაკანონებდე. სიცოცხლით ტკბობას ვუკრძალავდე სხვებს. და ჩემს სურვილებსა და მიზნებს ვემსახურებოდე. ქვემდგომი ვარ. როგორ მშურს სხვათა უპირატესობის. მდიდარი ვარ. როგორ ვიმაღლებ თავს. შენ იცი, რომ ეს ყოველივე მახეებია, რომლებშიც ჩემივე მანკიერებათა გამო ვებმები. და ისიც იცი, რომ ყველაზე დიდი მახე თავად ვარ. მწუხვარ იმის გამო, რომ გრძნობები ჩემი დაბლაგვებულია. ფიქრები ჩემი მიწიერია. შეგრძნებანი ჩემნი უგუნურია. სიტყვანი ჩემნი უზრდელურია. ცხოვრება ჩემი შორსაა ჭეშმარიტი ქრისტიანის ცხოვრებისაგან. თუმცა სხვას რას უნდა მოელოდე მიწის მტვრისაგან, გარდა ცვალებადობისა და ქრწნილებისაგან, გარდა შებილცვისა. შემეწიე, რათა მუდამ მახსოვდეს ჩემი ბუნებით მდგომარეობა. თუმცა ისიც შემაძლებინე, რომ არ დამავიწყდეს ჩემი ზეციური წოდება და მადლი, რომელსაც ძალუძს გამკლავება ყოველ ცოდვასთან..